ახლა კიდევ ერთი გოგო, კიდევ ერთი ვარსკვლავი, რომელიც ბასტიბუბუში 3 წლის მოვიდა და ყველა გააოცა ძლიერი ხმით და ზუსტი სმენით. შოყო ტოროშელიძე, ის ბასტიბუბუს მუსიკალურ ჯგუფში მუშაობს და ჩვენი სიამოვნეა. ბავშვობას, როდესაც ვიხსენებ საერთოდ ზოგადად, პირველი ბასტიბუბუ მახსენდება. დღესაც დავბრუნდი, ასე ვთქვათ, სახლში უკან, ახლა ბასტიბუბუში მუშაობ, ვატარებ ისევ ჩემს საყვარელ ადგილას დროს. ბასტიბუბუ ნამდვილად მომცა ძალიან დიდი გამოცდილება, არა მარტო სცენის, საერთოდ ზოგადად შესრულების, სასცენო, რაღაც მანერების დახვეწაში ძალიან მომეხმარა. სოფო, კრისტა ბუნებისფერია, დღესაც ძალიან მოწონს ბავშვებს. ეს სიმღერა შენ გეძღვნება. რა საოცრებაა? 20 წლის წინ და 20 წლის შემდეგ ბავშვები ბედნიერად თამაშობენ, იზრდებიან და ვითარდებიან. ჩვენ გვახსოვს მათი სახეები 20 წლის წინ. ბასტიბუბუ არის ჩემი ბავშვობა, როდესაც ხვდები თქვენ სტუდიაში, სულ მგონია რომ სახლში ვარ და ჩემთვის ბასტიბუბუ არის ჯადოსნურ ჯოხთან ასოცირდება, რომელსაც შეუძლია რომ ყველა სურვილი აუსრულოს ბავშვს და მე ვურჩევდი მშობლებს, რომ შეძლების დაგვარად ნუ მოაკლებენ ამ სიამოვნებას თავიანთ შვილებს, რომ მათი ბავშვობა იყოს დაკავშირებული ბასტიბუბუსთან. მე ვილოცავ ბასტიბუბუს 20 წლის იუბილეს, მე მიხარია რომ ბასტიბუბუს ქუჩაზე მაქვს გატარებული მთელი ბავშვობა. გავახსენოთ ნინი ქარსელაძე. ჩვენი ბალერია. ვიყავი 6 წლის, როდესაც პირველად მივედი ბასტიბუბუში. ჩემი ოცნება იყო ბავშვობის, რომ ყოფილიყავი ბალერინა და ეს ოცნება ამეხთინა ბასტიბუბუ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ბასტიბუბუს 20 წლის თავი არის პირველი იმის. ვემზადებით ყველანი ამ კონცერტისთვის. და ვარ ძალიან გახარებული, იმიტომ რომ რამოდენიმე საათით ისევ დავბრუნდები იქ, სადაც ყველაზე კარგი დრო მაქვს გატარებული და ყველაზე ბედნიერი წლებია ჩემთვის. ნინი ქარსელაძეს ბევრი სიმღერა გაჰიტდა. და მის სიმღერებს დღესაც მღერიან ბასტიბუბუში. არ გვაშურებს თვალს, ისევ
ჭრება გვაყოლებს ხმას და სხივებად იხრება სურს სიზმნად ფრენა სურს ისევე ნატრება გულს შენთან ერთად სიმღერა მე მზისალმური მწვავს ისევ სიყვარულით შემომწყერიან შენი თვალები მათ როგორ მიუხდება სხვა ბავშვურ გულის ზემას თურმე ვერ სადაემალები გიმღერებ და ამ სიმღერით საცგანახდება გიმღერებ და სიზმარით ახდება ჟურმა დამავს ერთი ციტა ბედნიერება ამ სიმღერას გულივე შეიძლება ჩვენ აღარ მოვუყვებით სხვას როგორ გაგვაყოლებს თვალს ჭრელა ნაპირი რომ ისევ გვემღერება დღეს ისევ გააღვიძეს მზეს თოლიების სახილი მე მზისალმური მწვავს ისევ სიყვარულით შემომწყერიან შენი თვალები მათ როგორ მიუხდება სხვა ბავშვურ გულის ზემას თურმე ვერ სადაემალები გიმღერებ და ამ სიმღერით საცგანახდება გიმღერებ და სიზმარით ახდება ჟურმა დამავს ერთი ციტა ბედნიერება ამ სიმღერას გულივე შეიძლება გულით ჟურმა დამავს ბედნიერება ჩემი ადამ სიხარულს ვერავერ შეიძლება გიმღერებ და ამ სიმღერით საცგანახდება გიმღერებ და სიზმარით ახდება ჟურმა დამავს ერთი ციტა ბედნიერება ამ სიმღერას გულივე შეიძლება გადის დრო და ბასტი-ბუბუელი ბავშვები იზრდებიან და ცნობილი ადამიანები ხდებიან. ეს გოგონა ყველა ოჯახის სტუმარია. აი რა სიხსენებს ბასტი-ბუბუს წლებსე ის. როცა ვუყურებდი ამ ბასტი-ბუბუს კონცერტებს ტელევიზორშიც და დავყავდი ასე დედაჩემს კონცერტებზე ხშირად ყოველთვის მინდოდა რომ მეც მელო და მეც ყოფილიყავ ბასტი-ბუბუელი, მაგრამ ამას არ ვამბობდი ხოლმე და რაღაცა ესე ჩუმად ჩემთვის განვიცდიდი ამ ყველაფერს და ერთხელაც როცა წამიყვანა დედამ კონცერტზე, ბასტი-ბუბუს კონცერტზე, რომ დამთავრდა, იმის მაგივრად რომ ტაში დამეკრა და ყოფილიყავი ბედნიერი როგორც სხვა დანარჩენი ბავშვები, რაღაცა ესე ჩუმად ჩემთვის დავჯექი და ხმას არ ვიღებდი, რომ წამოვედით მთელი გზახმა არ მომიღია და სახლში რომ მოვედით, დავიწყე ტირილი. და აი მაშინ გამომტეხეს რომ თურმე მინდოდა ყოფილიყავი ბასტი-ბუბუელი და რა თქმა უნდა შემიყვანეს წინააღმდეგობა არავის არ გაუწერია. და აი ესე მოვხვდი ბასტი-ბუბუში. ხო იყო გაკვეთილები დავუშვათ, სიმღერაც ეკვა და სხვა კიდე ძალიან ბევრი. არასდროს არ მიგწნია რომ მე ვარ რაღაცა გაკვეთილზე. რაღაცა თითქოს ერთი სახლიდან მეორე სახლში მივდიოდი ხოლმე და მომცა აქედან გამომდინარე თავისუფლება სცენაზე, რაც ეხლა ძალიან გამომადგა ჩავაბარე სამსახიობოზე, დავამთავრე. და რომ არა ბასტი-ბუბუ გამიჭირდებოდა ძალიან ალბათ აქამდე მოსვლა. თამუნა ნიკოლაძესთან გვქონდა რეპეტიცია ცეკვის და შემოვიდა მაკა აროშიძე რაღაც საქმესთან დაკავშირებით და ლაპარაკობდნენ თამუნა და მაკა. და ჩვენ იქვე ვისხედით ბავშვები რაღაც ვისვენებდით და ამ დროს გამოიხედა გრძელი ნაწავი მქონდა ძალიან და დამიძახა ერთ წუთით მოდი ჩემთანო ეს ნაწავი აბა გაიშალეოთ გავიშალე და აი ეს არის ალისა და იქვე გადაწყდა რომ უნდა ყოფილიყავი ალისა. ანა აბანახე ეს გოგო რომელიც 20 წლის შემდეგ შენ სიმღერას ბღერის. მგონი ძალიან გავს. ოცნებებით უცნაური ჩემი ოცნებებით ყოველდილით სხაბრებს ვეგებები რომ გაიგებთ მართლა გავსდებით ფიქრით რამდენ ქვეყანაში ხდებით როცა ხუჭავ თვალს და ვოცნებობ მე სიმღერების
საუბრობშო შენს გაფრინდი რაღა გინდაში საოცრებათა ქვეყანაში ყვავილების სამყაროში თუ მოხდი ყვავილივით ნაზი იქნები ყვავილების თვებით გადარებე ნაიფერი ფიქრები უყვითელა ყვირილები ჩუმად მღერიან თითქოს იღიმებიან და ისე გველიან გამარჯობას გეტყვი და თავს დაგიხრი საიდუმლოს გეტყვი თურთული ყვირილებით გავიკეთებ ყვირგვის მერე კი ვიმღერებული შეამჩნევად გაფრინდება დრო თუ ოცნებობ თუ მოგზაურობ შენს გაფრინდი რაღა გინდაში საოცრებათა ქვეყანაში გოგოები და გოგოები, თუმცა იყო ბასტებობუში ერთი ბიჭი, რომელიც ძალიან შეყვარებული იყო თამუნიაზე. ოჰ, თამუნია. მე მინდა ჩემ უსაყვარლეს ბასტიბუბუს და ჩემ უსაყვარლეს ადამიანებს ბასტიბუბუს ხელმძღვანელობას მიულოცო 20 წლისწავი ამას საერთოდ ბასტიბუბუს კი ჩემ თავს ულოცავ და ჩვენ ქვეყანას ულოცავ ზოგადად იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ძლიერი საბავშვო გადაცემა ნამდვილად და უსურო რომ წლები და წლები ყოფილიყო წარმატების გზაზე. მინდა ვთქვა რატომ მიყვარს მე ბასტიბუბუ ისე განსაკუთრებით, იმიტომ რომ ამან იმხელა გამოცდილება შემძინა მე პირადად, ხო, ანუ ბასტიბუბუში სიმღერამ შემდეგ უკვე ჩემი კარიერა გაგრძელდა, გავიარე ძალიან ბევრი ეტაპი და ანუ დღეს უკვე ვაკეთებ ცოცხალ მუსიკას, ანუ ყავს ჩემი ჯგუფი და ძალიან საინტერესო პროექტს ვამზადებთ, სხვათა შორის ეხლა ანუ ერთ თვეში ჩატარდება სიმფონიურთან ერთად და კაპელასთან ერთად ჩატარდება ჩვენი სოლო კონცერტი. ოიდანვე დაიწყო აი ძალიან ისეთი შემოქმედებითი განწყობა იყო მთლიანად ბასტიბუბუში და ანუ კლიპების გადაღებები დაიწყო, ბევრი კონცერტები დაიწყო ერთად. და აი ზუსტად ერთ-ერთი კლიპი თითქოს რიგი ჩვეულებრივ სიმღერაზე, რომელსაც ქვია თამუნია, ეს ვიყავი სადღაც 9 წლის ვიყავი, ანუ ეს კლიპი როცა გაკეთდა, კარგად მახსოვს ის რომ იყო ძალიან ისეთი კარგი ამინდი, მზიანი ამინდი იყო და იქ ერთი ეპიზოდიც არის თამუნიას ვხაზავ იმაში სილაში. კარგი მომენტი იყო საბაგიროთ ესე გადავდიოდით, რაღაც გადმოდიოდით, ანუ ეს ბევრი კადრების გადაღება, აი თვითონ სიტუაცია მახსოვს ძალიან კარგად და ძალიან კარგად მახსოვს ჩემი პარტნიორი გოგონა, რომელიც ძალიან საყვარელი ადამიანი იყო. შემდეგ ისე მოხდა, რომ ანუ რამოდენიმე წლის შემდეგ უკვე სხვა კლიპში გადავიღეთ ჩვენ ერთად. 20 წლის შემდეგ თამუნიას ისე უმღერიან ბასტიბუბუში. დაირეკა ბოროზარი ზაფხული დაიწყო თამუნია შენი ჩანთაგია ამრატო წაიღო აია ვიმეორებ თავიდან თამუნია მენატრები ძალიან გაცადიერ ოთახებში და ფარფატებს ყოველ ღამე მესიზმრები და შენ თეთრი ჩანთა ვიცი ამ როდინის შემდეგ ისევ შემოდგომა მოვა რა გაუდებ სამზაფხულის თვეებს სრაკნებამდე ორად დიდი დროა რა დიდი დროა და
ჩინიან მეგობრები ყველას ხელი აუშვი ჩემზე ზოში ერთ თამაში 10 ბურთი გავშვი არ ვიცი რა მემართება ვერასოდეს აგიწერ მერე ნოტებს რა ვისწავლი სიმღერებად დაგიწერ დაცარიელ ოთახებში დაფარფატებს დიდი ბაქთა ყოველ ღამე მესისმრები შედაშენ თეთრი ჩანთა ვიცი ამ როდინის შემდეგ ისევ შემოდგომა მოვა რა გავდებს ამ ზაფხულის თვეებს სრანებამდე ორა დიდი დროა და დიდი დროა ჩვენი გადაცემის დრო არ ყოფნის ყველა იმ ბავშვის გახსენებას, რომელიც ცნობილი არის. საიუბილეო გადაცემები გრძელდება მომავალ კვირას ისევ შევხვდებით. ბასტი ბუბუელებო მთელი ქვეყნისა შეერთდით ან დარეგისტრირდით Facebook-ზე, გვერდზე ბასტი ბუბუ ნეტვორკი. ბასტებობის იუბილეზე პირველ ივნის ყველა გვინდა დაგვატიჟოთ. დახვამდის. დახვამდის.